Гайцани Европа განავითარე შენი ქალაქი პროექტი დამოუკიდებელ ბავშვთა და სტუდენტთა გაერთიანების მიერ ხორციელდება და ახალგაზრდებს საშუალებას აძლევს შეიმუშაონ ქალაქის პოტენციური განვითარების გეგმა, რაც ტურისტებისთვის მიმზიდველ გარემოს შექმნის. Დღეს პროექტის ფარგლებში მორიგი შეხვედრა აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში შედგა. ორგანიზაცია უწყობს ხელს არაფორმალური სწავლის ჩამოყალიბებაში და ამიტომ ძალიან მოხარული ვარ და ჩემი გუნდით ვეცდები, რომ არამარტო Кутайс, арамем, тели сакартолос, განვითარება მოუტანოთ ერთად. Ჩვენი მთავარი მიზანია, რომ ქუთაისი ტურისტებისათვის უფრო მოსაწონი და უფრო მრავალმხრივი გავზარდოთ. Აქ მოისმენთ თქვენ მრავალ ინიციატივას, რომელიც ალბათ მომავალში ტურიზმის თვალსაზრისით აუცილებლად გამოადგება. Кутайс, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო პროექტის ხელმძღვანელებს და ასევე ბავშვებს, რომლებმაც ნამდვილად არაფერი არ დაიშურეს ამ პროექტის წარმატებისათვის. Აქ წამოყენებული ინიციატივები, ვფიქრობ, რომ აუცილებლად მომავალში დაეხმარებათ როგორც მათ და დაგვეხმარებათ ჩვენ, ჩვენი ქვეცნობიერების და ტურისტული თვალსაზრისით რაღაც ცნობიერების ამაღლებისათვის.